მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა ჩვენი ხმა, რომელიც ეროვნულ უმცირესობათა საკითხებზე ეუთოს უმაღლესი კომისრის ოფისისა და რონდელის ცენტრის ერთობლივი პროექტია. რატომ ჩვენი ხმა? იმიტომ რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ საქართველოს თითოეული მოქალაქე განურჩევლად ეთნიკური წარმომადგენლობისა ერთიან სამოქალაქო საზოგადოებას უნდა ქმნიდეს ერთიანი უფლებებითა და ერთიანი შესაძლებლობებით. სწორედ ამ პროექტში ვისაუბრებთ იმ პრობლემებზე, რომელიც დღეს საქართველოში ეთნიკური უმცირესობების წინაშე დგას. სტუდიაში მოვიწვიეთ ის ადამიანები, რომლებიც მუშაობენ ამ პრობლემებზე და რომელთაც ხელეწიფება ამ პრობლემების გადაწყვეტა. ალბათ ძნელად მოიძებნება მსოფლიოს ისტორიაში ისეთი მოვლენა, რომელმაც გლობალურად მოიცვა პლანეტა დედამიწა. დღეს ჩვენ ასეთი მოვლენის მომსწრენი ვართ. COVID ვირუსულმა ინფექციამ მთელი მსოფლიო მოიცვა და თითქმის გააჩერა იგი. საქართველო იმ ქვეყნების რიგშია, ვინ წარმატებით გაართვა ამ ეტაპზე ამ ვირუსთან ბრძოლას თავი, თუმცა იყო პრობლემები და სამწუხაროდ ყველაზე დიდი პრობლემები სწორედ ეთნიკურად არაქართველი მოსახლეობის კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში იყო. ჩვენ დღეს შევეცდებით ვიმსჯელოთ იმაზე, რამ გამოიწვია ეს პრობლემები, რატომ იყო ნაკლებ ინფორმირებული ეს ადამიანები, ამ რეგიონში მცხოვრები ადამიანები, რა უშლის ხელს მათ მაქსიმალურ ჩართულობას, თუნდაც აი ასეთი არასასიამოვნო მოვლენების თავიდან აცილების დროს. მე სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს. ქალბატონი სამირა ბაირამოვა, სამოქალაქო აქტივისტი ქვემო ქართლიდან. ქალბატონი თინა ღოღელიანი, შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის აპარატის წარმომადგენელი. ბატონი ოქტაი კაზუმოვი, ფილოლოგი, თარჯიმანი, პედაგოგი. ბატონი გიანოდია, პოლიტოლოგი, ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი, მშვიდობის, დემოკრატიისა და განვითარების კავკასიური ინსტიტუტის თავმჯდომარე. და არნოლ სტეპანიანი, სამოქალაქო მოძრაობა მრავალეროვანი საქართველოს თავმჯდომარე. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ სტუმრებსაც, რომლებიც ძირითადად ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები არიან და ის ადამიანები, ვინც იმ პრობლემებზე მუშაობს, რომლებიც სწორედ ამ ჯგუფებს შეეხება და ისინი ზრუნავენ, რათა სახელმწიფო დეკლარირებული პოლიტიკა რეალობაში წარმატებული იყოს. მაშასე კითხვა დასმულია, რატომ არ ქონდათ ხელწვდომა ინფორმაციაზე სწორედ აი ასეთ საგანგებო ვითარებაში ამ რეგიონების მაცხოვრებლებს. ქალბატონო თინა, თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ მოხდა ეს? გასუხებთ, მოგესალმებით. პირველ რიგში ვერ დაგეთანხმებით იმაში, რომ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები არ იყვნენ ინფორმირებულნი აი ამ საკითხთან დაკავშირებით და COVID-19 პანდემიის და მასთან დაკავშირებულ საკითხებთან დაკავშირებით. მოგახსენებთ ახლა, იმიტომ რომ საქართველოს მთავრობამ აი COVID-19 პანდემიის გამოცხადების პირველივე დღეებიდან ყველა შესაძლო მექანიზმი პრევენციის ამოქმედა და მათ შორის თქვენ იცით, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი დაავადების, ხო, ამ შემთხვევაში პრევენციის, არის სწორი ინფორმაციის და დროული ინფორმაციის მიწოდება. ინფორმაციის მიწოდება პირველივე დღეებიდან შეიძლება ესე ვთქვათ, დაიწყო სხვადასხვა საშუალებებით. პირველ ეტაპზე ეს უკვე გეტყვით ახლავე, პირველ რიგში დაიწყო, პირველ ეტაპზე დაიწყო ინფორმაციის მიწოდება ელექტრონული მედიის საშუალებით, ასევე მომზადდა ეთნიკური უმცირესობების ენებზე ვიდეო მასალები, რომლებიც გავიდა ტელევიზიის მეშვეობით, რეგიონული ტელევიზიების მეშვეობით და ასევე სოციალურ ქსელებშიც დატრიალდა ეს საინფორმაციო მასალები. ოდნავ მოგვიანებით უკვე და ჩვენი უწყებაც იყო ამაში, რა თქმა უნდა, ჩართული, დაიწყო უკვე ბეჭდითი საინფორმაციო მასალების მომზადება და საბოლოო ჯამში მინდა გითხრათ, რომ აი ამ ორი თვის პანდემიის განმავლობაში, ორი თვის განმავლობაში 500,000-ზე მეტი ბეჭდური მასალა, ეს იყო ფლაიერების და პოსტერების სახით, მომზადდა და გავრცელდა ეთნიკური უმცირესობებით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში. გარდა ამისა, თქვენ იცით, რომ სახელმწიფო ხელს უწყობს და გამოიცემა არაქართულენოვანი გაზეთები, ეს არის სომხურენოვანი გაზეთი ვრასტანი და აზერბაიჯანულენოვანი გურჯისტანი, ამ გაზეთების სპეციალური გამოშვებებიც მომზადდა, რომელიც
სრულად მიეძღვნა აი ამ COVID-19-ის თემას, მათ შორის იყო ინფორმაცია ჰიგიენის დაცვასთან დაკავშირებით, შემოღებული შეზღუდვების და დაშვებების შესახებ, საკარანტინო რეჟიმზე, თვითიზოლაციის პირობებზე. ანუ სრული ინფორმაცია ხელმისაწვდომი იყო ეთნიკური უმცირესობების ენებზე, სომხურად და აზერბაიჯანულად და ეს ინფორმაცია გავრცელდა უშუალოდ სახელმწიფო მინისტრის აპარატით რეგიონულ ხელისუფლებასთან ერთად იყო ჩართული აი ამ პროცესში. გარდა ამისა, მთელი ქვეყნის მასშტაბით, რა თქმა უნდა, ამოქმედდა ძალიან მნიშვნელოვანი საინფორმაციო საშუალება, რომელიც აწვდიდა მოსახლეობას აი ამ COVID-19-თან დაკავშირებულ საკითხებზე ინფორმაციას. ეს იყო სამთავრობო საინფორმაციო ვებპორტალი, რომელიც ახლაც, რა თქმა უნდა, მოქმედებს, ეს stop.gov.ge, რომელიც 6 ენაზე არის ამოქმედებული. ასევე ცხელი ხაზი 154 ამოქმედდა და მათ შორის ეთნიკური უმცირესობების ენებზეც. ეს რაც შეეხება ინფორმირებულობის საკითხს, აქვე მინდა ვახსენო, რომ იმ ოჯახებს, ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს, ვინც სოციალურად დაუცველები არიან, ვინც ყველაზე მოწყვლად ჯგუფს წარმოადგენენ, ასევე გადაეცათ სპეციალური პაკეტები, სადაც შედიოდა საკვები პროდუქტები, ჰიგიენური საშუალებები და მინდა აღვნიშნო, რომ ყველაზე ერთ-ერთ მოწყვლად ჯგუფს ეთნიკურ უმცირესობებში წარმოადგენენ ბოშები და ბოშამოსახლეობას, ოჯახებს ჩვენ მივაწოდეთ ეს დახმარებას. შეიძლება ეს არ იყო, ესე ვთქვათ, ყოვლის მომცველი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გარკვეული შეღავათი მისცა ამ ოჯახებს, რომ COVID-19-ით მიყენებული რაღაც გარკვეული სირთულეები შესუბუქებულიყო. ასე რომ მე ვერ დაგეთანხმებით ნამდვილად, რომ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები არ იყვნენ ინფორმირებულნი, მათ ჰქონდათ საშუალება, მიეწოდათ ინფორმაცია მათთვის გასაგებ ენაზე, მათ მშობლიურ ენაზე, მაგრამ თუ ვერ მოხდა ამ ინფორმაციის გამოყენება, მე გეთანხმებით, რომ ხშირ შემთხვევაში არ იყო ეს ინფორმაცია მათ მიერ გამოყენებული, ესე ვთქვათ, და გათვალისწინებული. ეს იყო ცნობიერების საკითხი და ჩვენ კარგად დავინახეთ ამ პროცესში, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ინფორმაციის მიწოდებასთან ერთად ასევე ავამაღლოთ ცნობიერება ჩვენი მოსახლეობის, ამ შემთხვევაში ჩვენ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებზე ვსაუბრობთ, სხვადასხვა პროცესებზე, სხვადასხვა აქტუალურ საკითხებზე და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს იყო COVID-19 თან დაკავშირებული საკითხები. თქვენ მართლაც ჩამოთვალეთ ძალიან ბევრი ღონისძიება, რომელიც დაგეგმეთ და განახორციელეთ. მაგრამ შედეგი ფაქტიურად არ დადგა ის, ალბათ, რომელიც სასურველი იყო. აი საინტერესოა, რატომ არ დადგა ეს შედეგი? მხოლოდ ცნობიერების ამბავია თუ სწორად იყო შესწავლილი ის პლატფორმები, რომელსაც ყველაზე მეტად ფლობენ იმ რეგიონში მაცხოვრებლები და ალბათ ის მეთოდები, რომლითაც იქ ინფორმაცია უნდა გავრცელებულიყო. მე მაინტერესებს კობას აზრი ამასთან დაკავშირებით და შემდეგ ალბათ ჩვენი ექსპერტებით მოგვახსენებენ საკუთარ მოსაზრებას. მოგესალმებით. ამ პრობლემამ, COVID-თან დაკავშირებულმა ვითარებამ კიდევ ერთხელ წარმოაჩინა ის სხვა ბევრი პრობლემები, რომელიც ვთქვათ ინტეგრაციის სფეროში არსებობს და რომელიც წლების განმავლობაში ადაგროვილი, რომლის გადაჭრის შესახებაც აქ შეკრებილი საზოგადოებისა და სხვა უფრო მრავალრიცხოვანი საზოგადოების დიდი ნაწილი საუბრობს, მაგრამ რომელიც კვლავ მოუგვარებელი არის. აქ არის როგორც ენის სწავლის საკითხი და ენობრივი ბარიერის თემა და აქ არის ასევე ინფორმირებულობის საკითხი. ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ვრცელდებოდა, იგივე თუ არ შედები ერთ-ერთი პირველი იყო, ნუ ვეცნობოდით მაშინ ვითარებას თუ რამდენად ხერხდებოდა ინფორმაციის მიწოდება. ერთ-ერთი პირველი თუ არ შედები სამხარეო ადმინისტრაცია იყო, რომელმაც თავის ვებგვერდზე გარკვეული ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით განათავსა. ვებგვერდზე
ძირითადად საუბრობდნენ ხოლმე კოვიდის პრობლემის შემდეგ პოლიტიკოსები, გეოპოლიტიკოსები, სამხედროები ძალიან იშვიათად ალაპარაკებდნენ ის ძალიან მცირე დროით ექიმებს ამ საკითხთან დაკავშირებით. და იქნებოდა მოსაზრება, რომ ეს დაავადება არსებობს საერთოდ თუ არ არსებობს. ეგება მოგონილია, ეგება რაღაცას ასე ვთქვათ მოიგონეს ძლიერება, რომ სუსტები კიდევ უფრო დაჩაგრონ და ასე შემდეგ, ხო? ანუ ამ კონტექსში იყო დისკუსია გადატანილი. ადამიანები, რომლებიც ვთქვათ ეცნობიან ამას, ხო, ბუნებრივ შეიძლება ის ძალისხმევა, რომელიც თქვათ ქართული საინფორმაციო არხებიდან იყო განხორციელებული, ბუნებრივია ვერ უწევს ამ რეგიონებში ამას კონკურენციას. ვერ უწევს კონკურენციას ბუნებრივად ჩამოყალიბებული წლების განმავლობაში პოლიტიკით. და სწორედ ეს არის იმ სისტემური პრობლემის ნაწილი, რომ თუ კი არ მოხდა ვითარების შეცვლა და სახელმწიფომ უნდა შეცვალოს მთლიანობაში, ამას ვერ შეცვლის ერთი ორგანიზაცია, ვერ საზოგადოებრივი მაუწყებელი, ვერ სხვადასხვა პროექტები, ვერ რეგიონული მედიები, რომლებიც ლობნენ თავთავის ადგილას რაღაცა გაეკეთებინათ და შეეცვალათ აქ ვითარება, ხო? და ბევრი ადამიანი მუშაობდა ამ საკითხზე და ამ ადამიანებს ეს რომ არ უნდა დაეკარგოთ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია რაც მათ გააკეთეს. მაგრამ ეს არ არის საკმარისი ამ დიდი პრობლემის მოგვარებისთვის, იმიტომ რომ საზოგადოებრივ აზრს ამ რეგიონ და იმიტომ იყო განსხვავებული ვითარება. ქართულენოვან სივრცეში იყო სხვა ვითარება, იმიტომ რომ იქ საინფორმაციო ველი იყო სხვა და ამ რეგიონებს სადაც ინფორმაცია სხვა არხები არსებობს და ეს მხოლოდ ინფორმაციის არა პროპაგანდა ის არხები არსებობს და ინფორმაციული დივერსიის არხები შეიძლება პირდაპირ ითქვას რიგ შემთხვევებში იქ ყალიბდებოდა სხვა შეხედულება და დღესაც ძლიერია შეხედულება. ადამიანებს გულწრფელად გონია ძალიან ბევრ ადამიანს რომ არხების მოვლენებმა კიდევ ერთხელ ცხადყო. დიახ, რომ ეს დაავადება არ არსებობს და მხოლოდ ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული რეგიონები სუსტი რგოლი იპოვეს, ასე ვთქვათ, რათა ესენი უფრო ჩაკეტონ და დახმარება მიიღონ. ანუ ეს მოსაზრებები, თუ შეიძლება დავასრულებ, ეს მოსაზრებები არსებობს და ამ მოსაზრებების, ასე ვთქვათ, განეიტრალება ამ მითების და ეს მოსაზრებები შემდეგ უკვე კრიზისის დროს ჩვეულებრივ ვითარებაში არ ასაშიში, ხო? ვთქვათ, ეს კოვიდი არსებობს, არ არსებობს, ეხლა რა მნიშვნელობა, მაგრამ როდესაც უკვე კრიზისი იქნება, იქ უკვე ყველა ამ მით, ყველა ეს მითი ქმნის ზან უკვე განსაზღვრავს ადამიანის მოქმედებას და ამიტომ ეს ყველაფერი, რაც ჩვენ კოვიდის დროს დავინახეთ, ვთქვათ, იგივე საინფორმაციო სივრცეებში ანტიაზერბაიჯანული ის რო დაიწყო ვთქვათ კომპანია და ძალიან ბევრი ადამიანი აღმოჩნდა ამაში ჩართული. იგივე ვთქვათ სხვა საკითხები რაც მოხდა, ხო? და მოსახლეობის ნაწილს ვარ შეერა. ეს არის სწორედ იმის შედეგი, რომ ინტეგრაციის პოლიტიკა წლების განმავლობაში რაც ხორციელდება არის არაეფექტური. ეს არის კარგი რეპორტინგისთვის, კარგი მართლა ბევრი შედეგები არის, ბევრ ქვეყანა შეიძლება გავეჯიბროთ ჩვენ ამ სფეროში, მაგრამ ჩვენი პრობლემების მოგვარებისთვის ეს გადადგმული ნაბიჯები არის არაეფექტური და კოვიდთან დაკავშირებულმა ვითარებამ ეს კარგად წარმოაჩინა. რატომ არისო ეს პრობლემა სამცხე-ჯავახეთში? იმიტომ რომ არისო იქ კოვიდი და მსგავსი ვითარება იქ არ შეიქმნა ამის გამო. რო ყოფილიყო კოვიდი, შეიძლება უფრო მძიმე ვითარებაც ყოფილიყო. ამიტომ აი ეს არის აქ სისტემური პრობლემების მოუგვარებლობა დროდადრო ზრდის რისკებს და წარმოქმნის იმ ცხელწერტილებს, ასე ვთქვათ, რომელიც ჩაქრობაზე შემდეგ ყოლა რუსული პროპაგანდა. არ ამხოლოდ საქართველოსთვის, არამედ მსოფლიოსთვის არის პრობლემა და სწორედ ეს პროპაგანდა X დროისთვის მუშაობს, მაშინ როდესაც კრიზისები იქმნება და სწორედ ეს პროპაგანდის შედეგები მაშინ უნდა მოვიმკათ ალბათ. მაგრამ ბატონო გია, თქვენ მიგაჩნიათ რომ მხოლოდ რუსულენოვანი ტელევიზიების გავლენა იყო იმის მიზეზი, რომ ამ რეგიონების მოსახლეობის ინფორმირებულობა იყო ძალიან, ასე ვთქვათ, არაადეკვატური პრობლემასთან მიმართებაში. იყო თუ არა შესწავლილი ის უნარები, რომლებიც ამ რეგიონების მოსახლეობას აქვს ინფორმაციის მოპოვების თვალსაზრისით? იყო თუ არა თავისებურებები ამ რეგიონებში მაცხოვრებელი ადამიანების და უშუალოდ ინფორმაციასთან წვდომის, სახელმწიფოში ჩართულობის? ნუ ალბათ მე ვარაუდობ, რომ
ქალბატონმა თინამდა სახელმწიფო მოხელეებმა იციან, რომ იქ თქვათ ქართულ ტელევიზიას კი არ უყურებენ, არამედ სხვა ტელევიზიებს, რუსულს თუ სომხურს თუ აზერბაიჯანულს. ასე რომ ცოდნა, ზოგადი ცოდნა ამის შესახებ, რა თქმა უნდა, არსებობდა. მაგრამ, ნუ, თავარია, რომ ამოვიდეთ იმ რეალობიდან, რაც არის, რომ პრაქტიკულად ეთნიკური უმცირესობის მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ცხოვრობს სხვა საინფორმაციო სივრცეში, სხვა საინფორმაციო ველში. ხო, ახლა რუსულ ტელევიზიას უყურებს თუ ვიღაცა სომხურს, ვიღაცა აზერბაიჯანულს, ვიღაცა შეიძლება თურქულს, ეგ სხვა საკითხია და მე ასეთ კონკრეტული ცოდნა არ ვიცი, ასე ვთქვათ, რა შეფარდება ამ წყაროებს შორის, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ძირითადი ნაკადი ინფორმაციისა არ მოდის ქართულენოვანი არხებიდან. და ეს რო არ მოდის, აქ მხოლოდ ინფორმაცია კი არ არის მნიშვნელოვანი, და ან თუნდაც რაღაც ცნობიერება, რაც უფრო ზოგადი ტერმინი, არამედ მე ვიტყოდი განწყობა, ემოციური განწყობა. პრაქტიკულად ქართულენოვან წყაროებზე ვიცი ყავით დამოკიდებული, პრაქტიკულად ცხოვრობდით რაღაც კოვიდის სამყაროში, როდესაც პირველი ნიუსის კოვიდი იყო, მეორეც, მესამეც და მეშვიდე იყო რაღაც სხვა, ხო? მუდმივი რაღაც ყველა ითვლიდა, აი რამდენი გახდა ავად, რამდენი გამოჯამრთელდა, რამდენი გარდაიცვალა თუ ვინმე გარდაიცვალა და ასე შემდეგ. ანუ ჩვენი საინფორმაციო ველი იყო სრულიად, ასე ვთქვათ, შთანთქმული კოვიდით, ხო? ეს თემა იყო სრულიად დომინანტური ჩვენთვის. Ну მე არ ვიცი, ახლა რუსულ არხებზე უკვე ითქვა და გასაგებია, რომ ასეთი განწყობა იყო, ახლა აზერბაიჯანულ და სომხურ არხებში რა, ასე თქვა, თემები დომინირებდა, მე არ ვიცი. მაგრამ, ნუ, ეს არის რეალობა. ახლა საკმარისი გააკეთა თუ არა სახელმწიფომ თუ არა, შეიძლებოდა მეტი და უკეთესად გაკეთებულიყო, ან უფრო რაღაც შემოქმედებითაც, ან ინოვაციურად. მე ვერ ვიტყვი ამას, იმიტომ რომ მე არა ვარ სამიზნე აუდიტორია, ასე თქვა, ასეთი სტელობების და ვერ შევაფასებ, მაგრამ, ნუ, ფაქტია, რომ დავინახეთ, რომ ეს, ასე ვთქვათ, ამან საკმარისი არ აღმოჩნდა და, ნუ, საკმარისზე ბევრად ნაკლები აღმოჩნდა. ეს არის ფაქტი და რეალობა. ნუ, მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა ვთქვათ, რომ არის პრობლემები, რომელმიც კოვიდმა შექმნა, ან პანდემიამ შექმნა, როგორც ასეთი, როგორც ჯანდაცვის ისე ეკონომიკის დარგში, მაგრამ არის პრობლემა, რომ კოვიდი დახვდა. რომელიც იყო, მაგრამ რომელსაც კოვიდმა ხაზი გაუსვა და კიდევ ერთხელ შეგვახსენა და ამ შემთხვევაში ეს კოვიდმა კი არ შექმნა და პანდემიამ ეს პრობლემა, არამედ შეგვახსენა, რომ ასე ვთქვათ, ასეთ კრიზისის პირობებში, როცა მთელი საზოგადოება იყო ფაქტურად გაერთიანებული ამ კოვიდის თემით, უმცირესობების სხვაგან იყვნენ ამ თვალსაზრისით. Ну, ესე იგი, რეალურად ის მიკრობები ხადია იმათაც ეხებოდა ყოველ შემთხვევაში. ქვემო ქალს, იმიტომ რომ ახლოს არის თბილისთან და სამცხე-ჯავახეთს არა, იმიტომ რომ შორს არის თბილისთან და არ არის იმდენი ფიზიკური კონტაქტი, მაგრამ განწყობით სხვაგან იყო ეს მოსახლეობა და არ ცხოვრობდა იმ საზოგადო შფოთვით, ასე ვთქვათ, შფოთვა კოვიდის გამო იყო დომინანტი განწყობა ქართულენოვან მოსახლეობაში და ეს მოდიოდა სწორედ მასობრივი ინფორმაციის საშუალებიდან, ტელევიზიიდან პირველ რიგში, იმავე სხვა პლატფორმებიდან. Да, იქ ეს, ასე ვთქვათ, ასეთი შფოთვის შემომტანი ქართული წყაროები ვერ შეცვლიდა იმ ზოგად განწყობას. როგორც ჩანს, ვერ შეცვალა ეს ზოგადი განწყობა, ეს მივიღეთ როგორც ფაქტი, როგორც რეალობა. ოქტეი, თქვენთან მექნება შეკითხვა. თქვენც ასე ფიქრობთ, რომ ეს პრობლემა შეიქმნა იმიტომ, რომ საინფორმაციო ველი აბსოლუტურად სხვა არის, რომელშიც ცხოვრობს ეს რეგიონები და ვერ მოხდა ამ ველის გარღვევა. Да ту эсасия, როგორ მიგაჩნიეთ? განწყობებს, რასაც მე უსმენ, მიყვის და გამკვირვებია, რომ ჯოხის გადატეხვა ისე ხდება ეთნიკურ უმცირესობებზე, ცნობიერების ამაღლებასთან დაკავშირებით, რომელიც მთლიანად საქართველოს საზოგადოებას უდგას წინ. მე შევახსენებ ქალბატონ თეთისო თინას. დიახ, ერთი ორგანიზაციის მოწოდებებს პირდაპირ, ასე ვთქვათ, მკერდზე მუშტების ბრაგუნს, რომ ის აუცილებლად ჩაატარებდა ჩასატარებელს. მე ფიქრობ, თუ ეთნიკურ უმცირესობებთან ცნობიერების ამაღლების საკითხი გვაქვს, მათთან ცნობიერების საერთოდ შესასვლელი გვაქვს ცნობიერება, იმიტომ რომ თავისთავად ეს იყო საფრთხის შემცველი ანტისახელმწიფოებრივი მიდგომა და არ ვიცი რა გამართლება უნდა მოუპოვოს ან შეუთითხნოს ადამიანმა და მხოლოდ, ასე ვთქვათ, ეთნიკურ უმცირესობებთან დაუსახოს ეს ცნობიერების ამაღლების საჭიროება. აი ეს ცალ მხრივი მიდგომები, ეს მზერა არის თავისთავად ძალიან ძალიან დამაზიანებელი და საზოგადოებრივ აზრს მიმართავს და ამ აგრესიას ჯერ წარმოშობს და მიმართავს
მხოლოდ ეთნიკური უმცირესობების მიმართ, რომლებიც ობიექტურ და სუბიექტურ პრობლემებთან ჭიდილში არიან დღესაც. ობიექტურობაში ჩვენ შეიძლება ვიგულისხმოთ ის, რომ თქვათ, ენის ცოდნის ამბავი არ არის სუბიექტური პრობლემა, ეს ობიექტური პრობლემაა, იმიტომ რომ 200 წლის განმავლობაში ეს რეგიონები ამ რეგიონებში რუსული ენის პროპაგანდა მიდიოდა აქტიურად, ერთგვარად ასე ვთქვათ, ჩამოცილდნენ საერთო სახელმწიფოებრივ ფერხულს, იმიტომ რომ მაშინ სხვა სახელმწიფო იყო, ხოლო დამოუკიდებლობის მოპოვებამ დაგვაყენა სხვა რეალობის წინაშე და ამ რეალობისთვის ფეხის აწყობა სჭირდება ნამდვილად დრო, თუმცა ჩვენ ვერ ხედავთ პერმანენტულ გააზრებულ პოლიტიკას, ყოველი მთავრობა თუ ყოველი ამ მთავრობაში მინისტრი და ასე შემდეგ თავისი უშუალო წინამორბედის თუ წინამორბედთა შედეგებს, ესე იგი, ან ანულირებენ, ან აუქმებენ ამ მთლიანად, ასე ვთქვათ, სტრატეგიას აახლებენ და ეს ქმნის ძალიან დიდ დაბნეულობას. მე სამწუხაროდ ვერ ხედავ მაგალითად საქართველოს ინტეგრაციის და შერიგების სამინისტროს მოქმედებას თბილისის გარეთ და მგონია რომ თბილისის ინტეგრაციის სამინისტროა, იმიტომ რომ როდესაც კრიზისული ვითარებები შეიქმნა, Facebook პოსტებით იყო გამოხმაურება ეგეც მესამე დღით და ძალიან დაგვიანებით. არადა ფიქრობ რომ პრემიერ-მინისტრთან დაწყებული ყველა მინისტრი ვინც უშუალოდ ამ საკითხს ეხებოდა უნდა ყოფილიყო იმ რეგიონში ხალხთან და ასე შემდეგ, მაგრამ ხალხთან გაბოჩნდა სუსი და სუსმა თქვა თქვენი სუსი აღარ გავიგო და ამან რა თქმა უნდა კიდევ სხვა როგორ გითხრათ, ვნებათა ღელბები წამოშვა, იმიტომ რომ ხალხს არ გაუპროტესტებია იზოლაცია. ხალხმა ჯერ მიიღო ეს, სხვათა შორის იქაურმა აქტივისტებმა და მეც მათ შორის ვიდეოების ჩავწერეთ, მოწოდებით, რომ ეს ყველაფერი ჩვენი საზოგადოების ჯანმრთელობის და სასიკეთოსთვის სასიკეთოდ ხდებოდა, მაგრამ ხალხმა გააპროტესტა ეს მას შემდეგ, როდესაც მაგალითად მოსალოდნელი პანდემიური აფეთქება არ შეინიშნა საბედნიეროდ და ალბათ მთავრობას აქვს სამადლობელო, პროსტორად უნდა ვუთხრათ მადლობა გარკვეული პრევენციებისთვის, ისინი ითხოვდნენ იმგვარ შერბილებას ამ იზოლაციის და ზომების, რომ გაეტანათ საკუთარი პროდუქტები. აი აქ უკვე დიდი კრიტიკა, რა თქმა უნდა, ეკუთვნის და მიემართება მთავრობას, რომელმაც ვერ უზრუნველყო მენეჯმენტი, რომელმაც მონოპოლისტურად სცადა ეს გადაეწყვით და შეუშვა მხოლოდ ერთი კომპანია, რომელიც იქით ადგენდა ფასებს და სამწუხაროდ, ანუ ეთნიკურ მომრავლესობამ და საქართველოს დანარჩენმა მოსახლეობამ ეს კარგად ვერ გაითავისა, რომ 50 და 70 თეთრად ნაკიდი კიდრი თბილისში არ უნდა გაყიდულიყო 4 ნახევარ ლარად, ხომ? 4-50 თეთრად და ასე შემდეგ და კიდევ ჯერ იაფს ვამბობ, ხომ? აი სოლიდარობის განცდა არ გაჩნდა. ძალიან მავნეთ იქნა ინტერპრეტირებული, ძალიან მავნეთ იქნა კომენტირებული. პირდაპირ ესე იგი აგრესია წამოვიდა, ვისაც არ მოგწონთ აქ კარიღია, რომ როდემდე უნდა ვაპარპაშოთ ეს ხალხი აქ. არადა სოციალური პრობლემა იყო და შემდეგ მივხვდნენ, რომ ეს მართლა სოციალური პრობლემა იყო, ხალხმა გზა რომ გადაკეტა. თავიდან იყო ამისი სიგნალები იქაური აქტივისტების მიმართ, მაგრამ მთავრობამ სამწუხაროდ, როგორც წესი, ყური არ უგდო ამ სიგნალებს, სიტუაცია უფრო გაამწვავა და მე შედეგად მივიღეთ გზების გადაკეტვა და იქ სოციალური დისტანციაც არ იყო. ეს პრობლემა იყო მეტი. კაპიტანტინა, თქვენ გეკნებათ საშუალება, რომ უპასუხოთ, მე ახლა დარბასთან მინდა გადავიდე. აგით, თქვენთან მინდა გადმოვიდე კითხვით, როგორ ფიქრობთ, გაითვალა თუ არა ის რისკები, რომელზეც ლაპარაკობდა ოქტაი? ვეთანხმები ხალხო თინათინს, რომ ძალიან ბევრი რაღაცა გაკეთდა ხელისუფლების და მთავრობის მხრიდან, კი, მაგრამ ფაქტზე თუ არ ორიენტირებულები, პრობლემა სახეზეა, რაზეც ჩემი წინა მომბედი სპიკერები საუბრობდნენ და განსაკუთრებით ერთი რა, მე ვეთანხმები ოქტაის თავად იმაში, რომ ამ პრობლემის მოგვარება გაცილებით უფრო მარტივად შეიძლებოდა და ვიმედოვნებ, რომ სახელმწიფო სხვადასხვა ინსტიტუციები ამას გაითვალისწინებენ შემდგომი, ასე ვთქვათ, მეორე ტალღისთვის. ძალიან ვიმედოვნებ, იმიტომ რომ უფრო მომზადებულები უნდა დავხდეთ მას. ფიქრობ, რომ თავისებურობებიც არ იყო გარკვეულწილად გათვალისწინებული, ეს იქნება წესის, ადათის მაგალითად, ხო? მაინც ფიქრობ, რომ შედეგზე თუ ვიქნებით ორიენტირებულები, ხელისუფლებამ შემდგომში უნდა გაითვალისწინოს ბევრი რამ და რაც მთავარია, ადგილობრივ აზრთა ლიდერებთან პარტნიორობაში უნდა იყოს და არა რაღაც პაიქრობაზე, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, რომ ფაქტობრივად ხელისუფლებამ ერთი პერიოდი შეეცადა, აი იმ ნებათ ღელვის პერიოდში პოლიტიზირება საკითხის.
რაც ნუ პრინციპში თლათ გამართულიც არისო და სულაც მასე რომ ყოფილიყო, მას უნდა ეცადა რომ გაინეტრალებინა და საზოგადოებას ესაუბრა და იმ ხალხს, ვინც საზოგადოებას წარმოადგენს. ხომ არა გაქვთ თქვენ რომელიმე აზრი იმასთან დაკავშირებით, რა ტიპის ინფორმაცია და რა პლატფორმებით უნდა ყოფილიყო მიწოდებული ინფორმაცია? თუ გაქვთ ვინმე ამაზე მოსაზრება და შემდეგ თქვენ. ისე იგი მე გახდით ჩაკეტილი იქ. დიახ, საინტერესოა. პანდემიის დროს და როდესაც ამბობთ რომ არა პროტესტებდა მოსახლეობა ამასო, კი გეთანხმებით, მაგრამ მე ვაპროტესტებდი მაგალითად. ოღონდ არ გამიმწვავები ახლა ეს პროტესტის ფორმები მაგალითად, მაგრამ ნუ რაც შეიძლება მაგალითად საკონსტიტუციო სასამართლოში ვუჩივლე მთავრობას და გადაწყვეტილება არ არის ჩვენ მიღებული, გავაპროტესტე ეს ნორმა, რითაც ჩაკეტეს ეს რეგიონები დადგენილება. ხო, და ღრმად მჯერა რომ არისო ჩემი აზრით ეს შესაფერისი, ასე ვთქვათ, ფორმა ბრძოლის COVID-თან ბრძოლის წინააღმდეგ. და მაგალითად შეიძლება ითქვას ისიც, რომ მარტო ეს რეგიონები არისო მაგალითად ჩაკეტილი, ნუ ხვანკიტიც ალბათ გახსოვთ თქვენ და ასე მე ვერ დავაბრალებ მაინც და მაინც ენის უცოდინარობას. თუმცა ეს რომ იყოს პრობლემა, ეს არის ყველაზე ადვილად მოსაგვარებელი, რა უნდა ენის თარგმნას, ეს ხომ არ არის ახლა დღეს რომელი საუკუნეა, ხო? და ყოველ შემთხვევაში ვეთანხმები იმას, რომ ჩვენ თითოეულ მოქალაქესაც და მთავრობასაც გუმართებს უფრო გონივრული მოძიების. იზაბელა, თქვენ არამხოლოდ ომბუდსმენის ოფისს წარმოადგენთ, არამედ საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრიც ახართ. როგორ ფიქრობთ, როგორ იმუშავა საზოგადოებრივმა მაუწყებელმა ინფორმაციის მიწოდების თვალსაზრისით? ერთი შემიძლია ვთქვა, რომ ის გუნდი, რომელიც ონლაინ პლატფორმაზე მუშაობს მრავალფეროვანი საქართველოს პროგრამით, მართლა 24 საათის რეჟიმით მუშაობდა, ნამდვილად ასრულებდა, კარგად ასრულებდა თავის საქმეს, მაგრამ აქ უკვე ითქვა ამაზე, რომ ინფორმაცია რეგიონ ზოგადად პანდემიის შესახებ, COVID-ის შესახებ ინფორმაციას ფლობდა მოსახლეობა. ვერ ვიტყვით და ვერ ვიტყვით იმას, რომ ინფორმაცია არ იყო და მოსახლეობა არ იცოდა. მეორე მომენტია, როგორ აღვიქვამთ ამ პრობლემას? ახმის პრობლემა იყო ყველგან, თბილისშიც იყო, ძალიან ბევრი ახლობელი და მეგობარი და ნაცნობი მყავს ისეთი ქართველი, რომელსაც დღესაც არ ჯერა, რომ ეს პრობლემა არსებობდა და არის. და კიდე შეიძლება მომავალში, არ ვიცით როგორ განვითარდება მოვლენები. მაგრამ აქ გვაქვს კიდე ერთ საკითხთან პრობლემა, იგივე ინტეგრაციის რაზეც კობა საუბრობდა. ის რომ უბრალოდ მოხდა ისე, რომ ეს პანდემია საქართველოში დაიწყო ქვემო ქართლიდან. ამიტომ წამოვიდა ამდენი აგრესია. რატო წამოვიდა ამდენი აგრესია? დღეს ისევ მივდივართ იქითკენ, რომ ეთნიკურ უმცირესობებს მაინც უყურებთ უსაფრთხოების პრიზმიდან. უყურებთ ისე, რომ ეთნიკური უმცირესობები შეიძლება ქვეყნისთვის წარმოადგენენ რაღაც საფრთხეს. აი ამასთან გვაქვს ჩვენ ნამდვილად სამუშაო გასატარებელი, ამას უნდა ვებრძოლოთ, იმიტომ რომ დღეს თუ პანდემიის საკითხია და აი ამ პანდემიის კუთხიდან ეთნიკური უმცირესობები გახდნენ რაღაცა ქსენოფობიის თუ განსჯის ნაწილი, ხვალ შეიძლება პანდემია არ იყოს და სხვა თემა იყოს და ისევ იგივე პრობლემის წინაშე დავდგებით. ჩვენ აქ არც ენობრივი ბარიერია არაფერ შუაში ამ შემთხვევაში, არც ინფორმირებულ, უბრალოდ როგორი დამოკიდებულება გვაქვს ეთნიკური უმცირესობების მიმართ. თქვენ ნახეთ სოციალური ქსელების მეშვეო იმ პერიოდში, სოციალურ ქსელებში როგორი ტექსტები იდებოდა, რა შინაარსის კომენტარები იყო და იქ არისო იმის აღქმა. სწორედ იმ ადამიანებს აქვს ეს პრობლემა, ვიზეც ახლა თქვენ საუბრობთ, რომლებიც ასეთ ქსენოფობიას ამაზე ყველაფერზე საუბრობდა. ამიტომ როდესაც ჩვენ ინტეგრაციაზე ვლაპარაკობთ, ეგ არ არის ცალმხრივი პროცესი და არ ამხოლოდ ეთნიკურ უმცირესობებთან უნდა ვიმუშაოთ და ვთქვათ, აგერ ენა ვასწავლეთ და ინფორმაცია მივაწოდეთ და ინტეგრირებულები არიან. არა, ბოდიშით. აქ უკვე
არის გლობალური პროცესი, ინტეგრაციის პროცესი ორმხრივია, ამიტომ როდესაც ჩვენ ეთნიკურ უმცირესობებზე ვლაპარაკობთ და ხელს ვუშვართ ეთნიკურ უმცირესობების მიმართ, ასევე უნდა ვიმუშაოთ იმ დომინანტ მოსახლეობასთან და ვასწავლოთ კი არა დავანახოთ, არ ვიცი, იმიტომ რომ არ ვიცნობთ ერთმანეთს, ჩვენ რეგიონები ერთმანეთს არ ვიცნობთ, არ იციან საქართველოში, საქართველოს მოქალაქეები, რომელ რეგიონში რა კულტურის მატარებელი ხალხი ცხოვრობს. ამიტომ ჩვენთვის უცხო ყველაფერი უცნაურია და საშიშია და დღემდე 30 წელია მართლა, აი აგიდის არ იყოს 30 წელია დამოუკიდებელ საქართველოში ვცხოვრობთ, ერთმანეთს არ ვიცნობ და იმიტომ არის რომ ყველას ერთმანეთს უყურებთ რაღაცა სიფთხილით და შიშით და ხვალ იქნება, ზეგ იქნება, მაზეგ იქნება, სხვა რეგიონში მოხდება კიდე ისეთი რაღაცა სიტუაცია წარმოიქმნება და იგივე პრობლემის წინაშე დავდგებით და ისევ ვეტყვით რომ იცით რა, არ მო წონთ ადექით და წადით. არა, ვერსად ვერ წავალთ. ეს არის ჩვენი ქვეყანა, თითოული მოქალაქის ქვეყანა და სხვა ქვეყანა სამშობლო მას არ აქვს. კი, შეიძლება ისტორიული რაღაცა, მაგრამ მისი სამშობლო არის ეს ქვეყანა. აქ არის დაბადებული, გაზრდილი და კულტურა მისი აქაურია. ისიც განსხვავდება მეზობელი ქვეყნების კულტურისგან, იმიტომ რომ ის არის უნიკალური, აქაური. და ამიტომ ამას უნდა გაუფრთხილდეთ და ნუ ღარ ვუყურებთ ამ ეთნიკურ უმცირესობებს, როგორც საფრთხის და რაღაც შიშის მომტან პიროვნებებს. აი ეს არის მთავარი მესიჯი, რისიც მათ მინდოდა. ახლა სურს სამირას ვკითხო. სამირა, როგორ ფიქრობთ, აი დღევანდელი გადასახედიდან რა შეიძლება და უკეთ გაკეთებულიყო იმისათვის, რომ უკეთ ყოფილიყვნენ ინფორმირებული ის ადამიანები, ვისაც რუსული პროპაგანდის გავლენის შედეგად შეიძლება დღესაც არ ჯერათ, რომ ასეთი სერიოზული ინფორმაცია, ის ინფექცია არსებობს და იგი არის ძალიან ასე ვთქვათ საშიში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. სანამ გადავალ პირდაპირ თქვენ შეკითხვას, სხვადასხვაურისად, რასაც გვაქვს პრობლემები, კინც ეს პანდემიასთან დაკავშირებით, კინც სხვა პრობლემები, სულ გვაქვს პრობლემა ხარისხზე. და სულ პრობლემა გვაქვს მონიტორინგზე. კი, ვაკეთებთ. ზეგან ქალბატონ თინა აღნიშნა რამოდენიმე წყარო, რომელიც ეს იყო გაკეთებული, მაგრამ საერთოდ არავინ ბოლოს არ აინტერესებს, რომ ეს პროდუქტი ბოლომდე მივიდა თუ არა, ის ადამიანი სარგებლა თუ არა. და ამაზე გვაქვს პრობლემა და კი, ვაკეთებთ ყველაფერი, მაგრამ არ გსურს, რომ ეს პირდაპირ მივიდეს ობიექტთან და ეს ობიექტი უნდა გამოიყენოს ეს ინფორმაცია და ზუსტად ამ პანდემიის დროს ეს პრობლემა ქონდა. დიახ, აღნიშნეთ რომ გაზეთი იყო ან სხვადასხვა წყაროები იყო. დიდი მადლობა. ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები წარმოაჩინეთ. არნოლდ, თქვენ როგორი ხედვა გაქვთ? აი, დაუშვათ ამ გადასახედიდან. მერსმა დაგვიფაროს და მეორე ტალღა დაიწყოს. რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ აი ყველა ეს პრობლემა, რომელზედაც ახლა საუბრობ, თავიდან ავიცილოთ. სიმართლე რომ გითხრათ, რა თქმა უნდა, ხერხს ვეთახმები და გასაგებია პრობლემატური იყო ეს ურთიერთობა და საერთოდ პანდემია პრობლემატური, მაგრამ ახლა ისიც თუ გაუწლება, რომ ფაქტობრივად მსოფლიოში ათეულში ვართ იმ ქვეყნების, სადაც აი წვანე რომ ვიცით. აა, იცით რა? Ну, გასაგებია, რომ ძალიან ბევრი შეცდომა დაუშვეს. გასაგებია, რომ მზად რეცეპტი არ არსებობდა არსად მსოფლიოში, არამხოლოდ ჩვენ. აი, ჩვენს შორს ახლა ცდილობთ, რომ გამოვიკვლიოთ სხვა ქვეყნებში როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი, მათ შორის, თქვათ, იმ რეგიონებში, სადაც უმცირესობები ცხოვრობენ. მინდა გითხრათ, რომ იდენტური სიტუაცია ყველგან, რეცეპტები არ არსებობს უბრალოდ. ის, რადგან ჩვენ პრობლემებზე რომ ვისაუბრეთ ახლა, ეს ხო არ, ეს ჩვენ პანდემიამდე ჰქონდა და გვაქვს და გვექნება კიდევაც, როგორც ჩანს, ვიდრე აქ სხვა პრობლემებთან გვაქვს. ჩვენ ამ პანდემიაზე რომ საუბრობთ, ნუ პანდემიამ რომ კარგად აჩვენა რაღაცა მომენტები, ხო, კი. კიდევ ერთხელ, დიახ. ხო, ეგ არის და ჩვენ წლებია მაგაზე საუბრობთ, რომ მეტი კრუმცილესობათა ინტეგრაციის პრობლემა, ენობრივი ბარიერი არსებობს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მაგრამ იქ ახლა ქვემო ქართლში ამ კუთხით რა მოხდა და ახლა პანდემიის გავრცელებაზე რო ვისაუბროთ, ქვემოქართლი, ხო, ქვემოქართლი ცალკე რო აიყვანოთ და შეადაროთ იმასთან, თუ სომხეთში ახდება, ან აზერბაიჯანში ახდება, ჩემპიონები ვართ განიჯერეთ. იმიტომ რომ მართლაც ვინდენდები შემთხვევა არ არის, რა. ხო, ეს ჩვენი ქვეყანაა და ჩვენთვის ეს ჟღერს სვანაირად, კივა სვანაირად, ფრთულადაა საქმე, წინს გასაგებია ეს შეცდომა. კიდევ ერთხელ ვამბობ, სპეციფიკურ პრობლემებზე, რაც ოქტაი მაისაუბრა, ხო? თქვა,
ობამისომ აბსოლუტურად ვეთანხმები, ხო, ეს პრობლემები არსებობს, მაგრამ არ მინდა მაინც ახლა პანდემიის ჯურში ვლაპარაკო მაგაზე, იმიტომ რომ პანდემია როცა გაივლის, ამ პრობლემას ჩვენ უნდა ვიხედოთ. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ქსენოფობიას ამ შემთხვევაში, მადლობა ღმერთს, რომ იმ დონეზე არ აწეულა, რაც თქვათ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი პიკამდე ავიდა და მანამდე არ ყოფილა. ანუ ეს ფაქტი არ არის, არსებობს, არის ხოლმე წინას არჩევნოთაც უფრო ხშირად ვიდრე სხვა დროს, ესე ვთქვათ, მაგრამ ფაქტი ისიც არის, რომ ყველანი ერთად გადავალახეთ ეს პანდემია, აი ამ პაზი პოზიტიურზე მინდა რომ დავამთავრო, სამინისტროსაც მინდა მადლობა გადავხადო, სხვა სამინისტროებსაც, ეკონომიკის სამინისტროებსაც, თუმცა ბევრი შემიძლია გავაკრიტიკოს ეკონომიკის სამინისტრო, მათ შორის პანდემიასთან დაკავშირებით, მაგრამ ექსტრაორდინალური სიტუაცია ჰქონდა ჩვენ და რო შევადაროთ და არც შევადაროთ, ესე ვთქვათ, პრინციპში გადავლახეთ ეს პირველი ტალღა, იმედი მაქვს რომ მეორესაც გადავლახავთ ესე, იმიტომ რომ საუბარი არის სიცოცხლეზე, ჩვენი მშობლების და ჩვენი დიდი მშობლების სიცოცხლეზე ვსაუბრობთ. გამოტუნთინა დარბაზიდან და ბოლოს თქვენი სიტყვა იქნება, დიახ, აი თქვენ და მე თქვენ და მე საური. დიახ. მოგესალმებით ყველას. ოღონდ მოკლედ, იმიტომ რომ ძალიან ვეცდები მოკლედ ვისაუბრო, დავაფიქსირებ იმას, რომ რაც არ უნდა ასე ვთქვათ, წარმატებულად ჩაგვეტარებინა ეს საგანგებო მდგომარეობა და კორონასთან ბრძოლა, მაგრამ ძალიან ბევრი შეცდომები დაიშვა და ეს აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ. ფიქრობ, თავიდანვე დიდი შეცდომა იყო, როდესაც მთლიანად მუნიციპალიტეტები დაიკეტა, მარნეულისა და ბოლნისის მუნიციპალიტეტები, ვინაიდან იმ დონეზე არ იყო იქ კორონა გავრცელებული ან სახიფათო, რომ მთლიანად ორი მუნიციპალიტეტი, ასე ვთქვათ, ჩაეკეტა ხელისუფლებას. ჯარიმები იყო არასამართლიანი და შემდეგ გარკვეულწილად აღიარა ხელისუფლებამ ეს 3000 ლარიან ჯარიმა 2000-მდე დაწია, მაგრამ ესეც არ არის სწორი და ყველაზე ცუდი ის არის, რომ სამირა როგორც ამბობს, თვითონ ჯარიმის არსებობა მოსახლეობამ არ იცოდა და ყველა სოფელში თუ შედიოდა ასე თქვა საპატრო პოლიცია, თუნდაც პიკაპის მაგალით აუცილებლად ვიღაცა უნდა დაეჯარიმებინა თუნდაც უსამართლოდ, რათა შემდეგ მომხდარიყო საზოგადოების ინფორმირება. ასე რომ ჩემი ორი რჩევა იქნება, თუ მეორე ტალღა შეიქმნა, აუცილებლად ჩაიკეტოს მხოლოდ ის სოფლები, რომლებიც არის რეალურად სახიფათო და ასე ვთქვათ, მთლიანად აზერბაიჯანული მუნიციპალიტეტები არ ჩავკეტოთ. და მეორე, ჯარიმები იყოს რეალურად გადასახდელი, ანუ მაქსიმუმ 1000 ლარის პარკლებში იყოს, რათა რეალურად ასე ვთქვათ, ახსრულებადი იყოს შემდეგ ეს ჯარიმი. დიდი მადლობა. ზაური და მე თქვენ. ან პირიქ. კი. მოგესალმებით ყველას და მინდა აი ოქტაის დავითანხმო, რომ ერთ-ერთი მიზეზი რა თქმა უნდა იყო ეკონომიკური და სოციალური პრობლემა და აი მოკლედ მინდა ვთქვა, თუ აი რაში არის ამ სოციალური პრობლემის არსი. COVID პანდემია დაემთხვა მარნეულის მუნიციპალიტეტში კიტრისა და პამიდურის აი დაწყების აღების სეზონს, რაც არის იქაური მოსახლეობის, განსაკუთრებით სოფელში მცხოვრები მოსახლეობის შემოსავლის ძირითადი წყარო. და ეს კიტრი და პამიდორი მათ ძირითადად მოყავთ ეს ხელით აწყობილ სათბურებში, რომელთა გამართვაშიც რა თქმა უნდა ძალიან ბევრ ადამიანს აქვს აღებული საბანკო სესხი, რომლის გამოც სამკლაუდ სოლიდურ პროცენტსაც იხდიან შემდგომ ბანკებში, ხო? იქ ის თვითონ ის სათბური დაახლოებით ესე 7-დან 20000-მდე წლიურ ბრუნვას იძლევა ლარის, ნუ დამოკიდებული იმაზე თუ როგორი არის მოწყობილი. მაგრამ აი ხარ ახდება, ხო? ჩვენი აზერბაიჯანელები არიან ძალიან პრაგმატული ადამიანები და აი ხარ, როდესაც აქვთ ინფორმაცია, ხო, კორონავირუსისგან სიკვდილიანობა არის დაახლოებით 1% ან ნაკლები. მაგრამ ბანკის გადაუხდელობისგან, შემდგომ დაჯარიმება და შემდეგ უკვე სახკარის და უძრავი ქონების დაკარგვა არის 100%-იანი. შესაბამისად, ის ადამიანი იტყვის, რომ ირჩევნია იმის დამემართოს კორონავირუსი, სადაც ფატალური შედეგი არის 1%-ზე ნაკლები, ვიდრე მქონდეს საქმე ბანკთან, სადაც არის ფატალური შედეგი 100%-იანი გარანტიით. აი ესური ალგორითმი შეიძლება. დიახ, ძალიან ბევრმა ესეთი რაღაცა მითხრა, რომ მირჩევნია კორონა დამემართოს, ვიდრე შიმშილით მოკვდე. აი დაახლოებით აი ესეთი ვითარება არის. და მე ქალბატონ თინას უნდა მივცეთ სიტყვა.
კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ძალიან მოკლედ ვიტყვირო. პირველი ის რომ რაც შეიძლება საინფორმაციო ნაწილს აგერ ბატონმა გიამაც ისაუბრა და გეტყვით სტატისტიკურ მონაცემებს 70%-ზე მეტი ადამიანების რომელიც ხორობენ კომპაქტურად ეთნიკური უმცირესობების დასახლებულ რეგიონებში სამცხე ჯავახეთი და ქვემო ქართლია თუ მეხსიერება არ ვალო 72% არის ქვემო ქართლი და 74% სამცხე ჯავახეთი არის აბსოლუტურად მოწყვეტილი შეიძლება თქვათ, ну, აი პროცენტებიდან გამომდინარე, საინფორმაციო ზეს. რაზეც იყო აქ უკვე საუბარი, ეს პირველი ნაწილი ის, რომ ინფორმაცია მხოლოდ იმაზე, რომ კოვიდია ეს თუ ნებისმიერი სხვა საგანგებო ინფორმაცია ამ ადამიანებისთვის მისაწოდებლად დარწმუნებ, რომ არსებობს სხვადასხვა არხები და საშუალებები ამისა, რომ მიგვეწოდებინა და ამაში მე მგონი თინამაც კარგად იცის, რომ ჩვენ პირველი ვეწუთებიდან შევთავაზეთ აქტივისტებმა ჩვენი სერვისი და უთხარით რომ ზათავართ, მიუხედავად იმისა მოგწონს არ მოგწონს ვიღაცა, პიროვნული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სრული მობილიზება მოხდა ინფორმაციის თვალსაზრისით, ეს პირველი ნაწილი იყო, მაგრამ აქ იყო საუბარი იმაზე, რომ მერე შემდგომში იყო საუბარი იმაზე, რომ თქვა ამ ადამიანებს კი, მაგრამ ხო აქვს საშუალება, რომ ეხა საქართველოდან მიიღები ინფორმაციას COVID-თან დაკავშირებით თუ ნებისმიერი სხვა საინფორმაციო არქიდან, ანუ ამ თვალსაზრისით რატო არ ითვალისწინებენ? რაში იყო ძირითადი პრობლემა? ის რომ სომხეთში, აზერბაიჯანში, თურქეთში და ნებისმიერ სხვა ქვეყნიდან საიდანაც ძირითადად და რუსეთი ყველაზე ისმინდა კიდე ხაზგასმით თქვა, რაც შეიძლება საინფორმაციო ველს, რომ უფრო მეტი საქართველოს მოქალაქე უყურებს არა თავის ეგრეთ წოდებული ეთნიკური სამშობლოს არხებს, არამედ მეზობელი ქვეყნების არხებს, ეს ერთი ნაწილი და მეორე ის, რომ აბსოლუტურად განსხვავებული ინფორმაცია იყო ის სიახლეები, რა ხდება ქვეყანაში, რა ჯარიმებია, რა სანქციებია, რა წესებია და ასე შემდეგ, უკვე ქვეყნის შიგნით პროცესებისგან მოწყვეტილები იყვნენ და ამ თვალსაზრისით იყვნენ მოწყვეტილები და არა ის, რაც საზოგადოება შეიქმნა შტაბის ცდილება, რომ საქართველოს ცხოვრები აზერბაიჯანელებმა და სომხებმა და ზოგადად ეთნიკურმა ინტერესებმა ვერ გაიგეს, რომ ხელი უნდა დაიბანო და პირბად ითია, რომ ეს ცალკე თემაა, კიდე ჩვენივრად ესმოდათ ამ ადამიანებს, მიუხედავად იმისა, რომ არც პირბად ები საშუალება იყო, ანუ არ იყო მომზადებული ეს ინფრასტრუქტურა იმისთვის, თუ აპირებ ჩაკეტოს ტერიტორიის მაშინ სათანადოდ უნდა მოემზადე იმისთვის, რომ ის პირობები შეუქნა იმ ადამიანებს, რომელიც ჩაიკეტებიან ამ სივრცეში, იმიტომ რომ უშუალოდ მან ვინყოფებოდი და იციან ადგილობრივებმა და ზუსტად ამ პრობლემატიკაზე შვენივრად იცოდა ხელისუფლებამ, რომ ეს პრობლემა არსებობს და ჩვენ შევთავაზეთ, აქაც შევთავაზეთ ჩვენი თქვათ დახმარება, რომ ამ საკითხში დავეხმარებოდით, ყველანაირად მობილიზებას გავაკეთებდით. ეს პირველი ნაწილი. მეორე ნაწილი აბსოლუტურად ვეთანხმები ყველას იმაში, რომ ის რომ ზოგადად საქართველოში არატოლერანტული დამოკიდებულება ამა თუ იმ ეთნოსის მიმართ რაღაცა კონკრეტული ვითარებასთან დაკავშირებით ხშირად ხდება ხოლმე და ეს სამწუხარო ჩვენი ყოველდღიურობის თქვათ თემა გახდა, მაგრამ კოვიდმა კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ აი ეს ბულინგი, რომელიც ხდებოდა ეთნიკური ნიშნით ამ ადამიანების მიმართ და ეს ძალიან დიდი მასშტაბი მიიღო ამ საკითხმა და სამწუხაროდ ის ადამიანები ჩერდნენ, რომელიც არ იყვნენ შემჩნეულები ამ საკითხში და ალბათ კრიტიკულმა ვითარებამ რეალური სახე აჩვენა, არ ვიცი რა პრობლემები ჰქონდათ ამ ადამიანებს, მაგრამ ერთი რაღაც არსებობს. თუ საზოგადოებრივი რაღაც პროტესტის რაღაცა ნაწილი იყო და ამაზე ვისაუბრეთ, ხო, რა ვიღაცებმა თქვათ დაგმეს ის საქციელი, რომელიც თქვათ ჩაიდინა ამა თუ იმ მოქალაქემ სოციალურ ქსელში იქნებოდა თუ ნებისმიერ პლატფორმაში, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ვერ დავინახეთ მკაფიო რეაგირება სახელმწიფოს ხელისუფლების ამ საკითხთა მიმართებაში. დიდი მადლობა და იქნებ თქვენც თუ გნებავთ. მადლობა. მე ვფიქრობ შეცდომები შეიძლება ყველამ დაუშვას. მე პირადად ვიცნობ ამ ადამიანებს, რომელიც იყო აქ ნახსენები და ჩემი ინფორმაციით ვიცი, რომ ეს ადამიანებს არც დღეძინეთ და არც ღამე, რომ როგორმე გამოეძვრინათ ეს რეგიონები ისე, რომ ამ კრიზისის, ეს კრიზისის დაძლეულიყო და მეორე მხრივ რაც შეიძლება ნაკლები ზიანი მიყენებოდათ იქაურ მაცხოვრებლებს. ამიტომ ფიქრობ, რომ შეცდომა შეიძლება ყველამ დაუშვას და ალბათ შეიძლება და რაღაც გარკვეული შეცდომების არ დაშვება. და მაგრამ მეორე მხრივ, რაზეც საუბრობთ აქ, არის ასევე სტრუქტურული პრობლემა ის, რომ აი ესე თვითარებაში, რაც თქვენ ბძანეთ, რომ ესეთი ვითარებები, ესეთი კრიზისული ვითარებები არის რაღაც ლაკმუსივით, რომ გამოაჩენს იმ ძირეულ პრობლემებს, რაც გვაქვს ჩვენ საზოგადოებაში და ვეთანხმები ოქტა ის, რომ ძაღლშიად ხდება ხოლმე ჯოხის გადატეხა კონკრეტულად ეთნიკური უმცირესობების მიმართ. მე პირადად ვარ ქვემო ქართლში ერთ-ერთი დიდი ღონისძიების, ერთიანი კავკასიის პროგრამისა და ფესტივალის ხელმძღვანელი საქართველოში
ჩვენ როცა ვატარებთ ამ ფესტივალს სოფელ წერაკში, ეს არის მარნეულის პატარა სოფელი, სადაც დიდ საერთაშორისო ღონისძიებას ვაკეთებთ და ჩვენ როცა თბილისში ვაუბნებით ადამიანებს, რომ ჩვენ უფასო ძალიან მაგარი მუსიკის, ხელოვნების, მონაწილეობით არქიტექტურის და განათლების ფესტივალს ვაკეთებთ მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ წერაკში, ის მარნეული რო ესმით, ძალიან ბევრისგან სიცილს კი ამიგა. დიდი მადლობა, ქალბატონო თინა. მინდა დიდი მადლობა მოგახსენოთ, რომ მობრძანდით. იმიტომ რომ ჩემთვისაც ძალიან, ასე ვთქვათ, საინტერესოა და რთულიც იყო აი ამ ყველა პრობლემის მოსმენა. მით უმეტეს თქვენ იმ სამინისტროს წარმომადგენელი ხართ, რომელიც კიდევ ერთხელ ვადასტურებ, ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, შრომის გამწევი იყო აი ამ პანდემიის დღეებში, მაგრამ ალბათ თქვენთვისაც საინტერესოა და ალბათ სასარგებლოც ყველა ამ ინფორმაციის მოსმენა. ბოლოს რა სიტყოდით თქვენ? დაუშვათ. დიახთან მე მინდა გამოვეხმაურო რამოდენიმე მოსაზრებას და გარკვეულ საკითხებზე გავაკეთო აქცენტი. უპირველეს ყოვლისა მე მინდა აღვნიშნო, რომ ეს პანდემია COVID-19 იყო სრულიად მოულოდნელი მთელი მსოფლიოსთვის, მათ შორის საქართველოსთვისაც და რა თქმა უნდა ვერ ვიტყვი, რომ ესე იგი მაქსიმალურად ეფექტურად მოხდა გამკლავება, თუმცა ნამდვილად ეფექტურად მოხდა. გამოვლინდა ძალიან ბევრი პრობლემური საკითხი, რომელიც მანამდეც იყო და აქ იყო ამაზე საუბარი, ამ ვითარებამ კიდევ უფრო გაამწვავა, ხო? მდგომარეობა. ასევე მინდა ვთქვა, რომ ბევრი გამოწვევებით ჩვენ დავინახეთ და რა თქმა უნდა, ახლა არ ვთვლი მე, რომ ყველაფერი გადასარევად მოგვარდა, არანაირი პრობლემა არ შეიქმნა და დროულად ყველაფერზე მოხდა გამკლავება. გამოწვევები იყო, ჩვენ ეს გამოწვევები დავინახეთ ცენტრალურ დონეზეც, რეგიონულ დონეზეც. მე თვითონაც ძალიან ბევრი პრობლემა დავაფიქსირე და ჩვენმა უწყებამაც, თუნდაც კოორდინაციის საკითხი ადგილობრივ და ცენტრალურ ხელისუფლებას შორის ძალიან ბევრი გამოწვევა იყო. თუმცა რა თქმა უნდა, შემდგომში, როცა ჩვენ ახლა ეს გამოცდილება უკვე მივიღეთ, მსგავს ვითარებაში ვიქნებით უფრო მოქნილი და უფრო ესე იგი ეფექტური რეაგირებაც იქნება შესაძლებელი. ასევე მინდა თქვა, რომ ცნობიერების სამაღლების საკითხზე იყო აქ საუბარი. მე არ მითქვია, რომ ცნობიერების ამაღლება არის საჭირო და რელევანტური მხოლოდ ეთნიკური უმცირესობებისთვის. ცნობიერების ამაღლება სხვადასხვა საკითხებზე და აქტუალურ პროცესებზე მნიშვნელოვანია უმრავლესობისთვის და ჩვენ ვიცით, რომ სამოქალაქო ინტეგრაციის პროცესი არის ორმხრივი პროცესი და ჩვენ ვერ მივახწევთ წარმატებას მხოლოდ ეთნიკურ უმცირესობებთან ეფექტური მუშაობით და საქმიანობის გაწევით, არამედ ეთნიკურ უმრავლესობასთანაც არის ძალიან აქტიური საქმიანობა ჩასატარებელი, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი უწყება სწორედ ეთნიკური უმცირესობების საკითხებით არის დაკავებული, ამიტომ აღვნიშნე, რომ ჩვენი პროფილია ეთნიკურ უმცირესობებში აი ამ ცნობიერების ამაღლება. ასევე აქ ითქვა იმის შესახებ, რომ არ იყო საჭირო აი ამ მუნიციპალიტეტის ტების ჩაკეტვა. იცით რა, დღეს გადასახედიდან ძალიან რთულია ამის თქმა, იმიტომ რომ ჩვენ ის ქვეყანა ვართ, მათ შორის ვინც საკმაოდ წარმატებულად გაუმკლავდა ამ ვირუს და ნამდვილად ვერ გეტყვით, საჭირო იყო ჩაკეტვა თუ არ იყო, მაგრამ დღეს ჩვენ ნამდვილად კარგი შედეგები გვაქვს, თუნდაც სხვა ქვეყნებთან შედარებით და ამიტომ ამ საკითხს მე აღარ გავაგრძელებ. და ასევე მინდა ვთქვა, რომ აი ამ პანდემიის პერიოდში ძალიან კარგი პოზიტიური, თუ კი შეიძლება ითქვას, რომ რაიმე პოზიტიური იყო COVID-თან დაკავშირებით, დავაფიქსირო და კერძოდ ეს არის ის, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა, სხვადასხვა რელიგიის წარმომადგენლებმა ძალიან მაღალი საზოგადოებრივი სამოქალაქო პასუხისგებლობა გამოიჩინეს და აი ამ COVID პანდემიის დროს ის დღესასწაულები იყო ეს სახალხო თუ რელიგიური, რომელიც აღნიშნეს აი იმ დაწესებული
წესების სრული დაცვით. Და ეს ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია და საჭიროებს აღნიშნას. ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან პოზიტიურია იმისთვის, რომ მთლიანობაში დავინახო ჩვენი საზოგადოება და სამოქალაქო საზოგადოება. ასე ეს ქსენოფობიური განცხადებები, სიძულვილის ენა, რასაც ჰქონდა ადგილი ამ პერიოდში, რა თქმა უნდა არის ყოვლად მიუღებელი. ამაზე არაერთი განცხადება გააკეთა ჩვენმა აპარატმაც, სხვადასხვა მაღალი თანამდებობის პირებმა და რაც მთავარია, საზოგადოებამ თავისი პასუხი ამას გასცა, იმიტომ რომ ეს შემთხვევები და ეს მოსაზრებები, რაც ტრიალებდა სოციალურ ქსელში, მას ფართო ტირაჟირება და მხარდაჭერა არ მიუღია საზოგადოებაში. პირიქით, ფართო საზოგადოებამ და ძალიან ჯანსაღმა ნაწილმა დაგმო და რა თქმა უნდა მიუღებელია ის ფაქტებიც, რასაც ადგილი ქონდა. აქ ცალსახად სხვა პასუხის გაცემა შეუძლებელია. თუმცა ძალიან დამაიმედებელი იყო ისიც, რომ შემიძლია ვთქვა, საზოგადოების დიდმა ნაწილმა, რა თქმა უნდა, ეს დაგმო და როგორც ძალიან მახინჯ გამოვლინებად შეაფასა. ეს ნამდვილად მახინჯი გამოვლინება იყო. ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება. კიდევ ერთხელ გადაუხდი მადლობას ჩვენს სტუმრებს, ჩვენ სპიკერებს და მოწვეულ დარბას. ძალიან მნიშვნელოვან პრობლემებზე ჰქონდა საუბარი. ჩვენი ხმა ამ პროექტის სახით კიდევ მოიცავს გადაცემებს, სადაც ყოველთვის გაისმის საქართველოს მოქალაქის ხმა იმ პრობლემებზე, რომელიც გადაჭრას მოითხოვს. კარგად ჯანდებოდეთ. Thank you.